გუშინის რო არ მოდიოდები. მე ვიფიქრე თქვენი ქნებოდით მე ხო გუშინას გამოვედი დღეს არ მინდა მდემ ესენი. მოგესალმებით თანამამულენო. ჩვენს ვაგზას ვირჩევთ თემურ შაშიაშვილი პარტია თეთრების თავმჯდომარე, თემურ მომახიძე პარტია მამულის თავმჯდომარე. ჩვენ გვინდა დღეს ვისაუბროთ მიმდინარე პროცესებზე, რაც საქართველოში ხდება, სადაც ფაქტიურად გადაეკიდა როიტყვიან ოპოზიცია და პოზიცია ერთმანეთს, აქ ჩაერთო უკვე ხალხი, მოსახლეობა და უკვე ესეთ სიტუაცია თითქმის ოჯახებში ხდება განხეთქილება, ოჯახის წევრებიც უპირისპირდებიან ერთმანეთს და ძალიან ცუდი მდგომარეობაა. ჩვენ ეს არის ძალიან ფეთქებადი სიტუაცია. არ დავგუნდეთ ჩვენ 90-იან წლებში, სადაც უბანი უბანს დაუპირისპირდა, ქალაქი ქალაქს და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ სხვაგზას ვირჩევთ, სწორედ ჩვენი გზა არის, სწორედ ეს გზა, რომელიც მეცნიერებაზე გადიოდა, რომელსაც ვამბობდით, რომ მეცნიერებს შეუძლიათ სწორედ ისეთი პროგრამები და პრიორიტეტები წარმოაყენონ, რაც ხალხისთვის და საქართველოსთვის იქნებოდა კარგი. სწორედ ამ პრიორიტეტებზე, ამ მიმართულებაზე იყო აგებული სწორედ ეკონომიკური, პოლიტიკური წესვლა, სტაბილურობა, რაც დაეგზავნა თითქმის ყველა პარტიას, ეს პროგრამა, ეს შეხედულებები გაიგზავნა როგორც პრეზიდენტთან, გაიგზავნა ისე ხელისუფლებასთან, მთავრობაში, გაიგზავნა სხვა პარტიებსაც როგორც თუ და რეაგირება იყო ნოლი. და შემდეგი კიდევ აგერ სახეზია, ну ყოველდღე ფაქტიურად მასიური გამოსვლები, დაპირისპირებები ხელისუფლებასა და იგდრო მომიტინგეებს შორის. ჩვენ რაც არ უნდა ვიძახოთ, ეხლა ცოტა ხალხია მიტინგზე თუ ბევრი ხალხია, მაგას აღარ აკუშულება. თავი არის, რომ მიტინგები არ უნდა იყოს და უნდა იყოს სწორედ ეს საკითხები უნდა გადაწყდეს მაგედასთან, უნდა გადაწყდეს პარლამენტში და სწორედ ამაზე არის საუბარი. იქ რამდენი ადამიანიც არ უნდა მივიდეს, რომ ხელისუფლება იყოს ცოტა, არ არის იმდენი გამოსული, ოპოზიცია იყოს კიდევ რომ 100,000-ობით ხალხი დგა. ძალიან ცუდია, როცა ესეთი დაპირისპირება ხდება და არ შეუძლიათ პარლამენტში გასულ ოპოზიციას და ხელისუფლებას და უმრავლესობას, რომ დაждენ და გარკვეულ საკითხებზე, გარკვეულ თემებზე ესაუბრონ. ასევე განსხვავებული აზრია ხელისუფლებასა და პრეზიდენტ შორის, რომელიც დაპირისპირების კიდევ ერთადერთი კერა არის. აი, სწორედ ამ საკითხებზე გვინდა ჩვენ ვისაუბროთ და სწორედ ჩვენს კოალიციას აქვს სწორედ ის გეგმა, ის გზა, რასაც ჩვენ თავაზობთ. ჩვენ კოალიცია, როგორც გითხარით, აიღო პრიორიტეტები და პროგრამები მეცნიერთა კონგრესის მიერ, რომელსაც ამას ჰქონდა ძალიან დადებითი მხარე და ძალიან კარგად იმოქმედება დღევანდელ სიტუაციაში. სწორედ მეცნიერთა კონგრესს აქვს ის საკითხები, რომ მოხდეს სტაბილიზაცია და არ მოხდეს დაპირისპირება. როგორც ხელისუფლება და სუსი იუწყება, რომ ელოდებიან ძალიან დიდ გამოსვლებს, არეულობას, დაპირისპირებას და მოუწოდებს ხალხს, რომ მოერიდონ ამ სიტუაციას. ესე იგი, რა ხამ უკვე ხელისუფლებას აქვს ეს ინფორმაცია, ალბათ დაზუსტებული ინფორმაცია აქვს და სწორედ მათ უნდა ხელისუფლებამ უნდა გადადგას ის ნაბიჯები, რა ნაბიჯებსაც თავაზობს მეცნიერთა კონგრესი. სწორედ მეცნიერთა კონგრესსა აქვს და სწორედ მეცნიერთა კონგრესს შეუძლია ჩაუდგეს სათავეში და ეს დაპირისპირებული მხარეები მოხდეს შერიგება, დალაპარაკება და ერთ მაგიდასთან დაждდომა. სწორედ მეცნიერთა კონგრესის მიერ წარმოდგენილ სწორედ შემუშავებულ პროგრამას ბატონო თემო, რომელიც დადო მეცნიერთა კონგრესმა, სწორედ მაგაზია საუბარი, რომელიც ნამდვილად მისაღებია ორივე მხარესთვის და სწორედ მეცნიერთა კონგრესი ჩადგება შუაში, რომელიც იქნება მოლაპარაკების ერთ-ერთი და ერთადერთი, ესე რომ ვიტყვით, ერთადერთი ძალა, რომელიც შეარიგებს ორივე მხარეს და დასვავს მაგიდასთან და ქუჩის მიტინგებიდან გადაინაცვლებს, რომ ეთქვიან მაგიდასთან საუბარი და ურთიერთ, რომ ეთქვიან შეთანხმება, რაზეც ჩვენ და ჩვენი კოალიცია მხარს უჭერს სწორედ ამ პროგრამას. ჩვენ ბევრჯერ გაგაცანით, გვაქვს ჩვენ ჩვენი შემუშავებული გეგმა, რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა გავაკეთოთ და ჩვენ ამას ვიტყვიან, გამოვიტანთ ამ პროგრამას და ამ პროგრამაზე გვექნება საუბარი.
ყველაფერი იქიდან დაიწყება, რომ კრიზისი უნდა აღიაროს როგორც ხელისუფლებამ, ასევე უნდა აღიაროს კრიზისი ოპოზიციამ. ნუ კრიზისია, ეს მარტო სახელისუფლებო კრიზისი არ არის, ეს არის კრიზისი როგორც გითხარით მოსახლეობასთან დაპირისპირების. ფაქტიურად ხდება ორივე მხრიდან ბულინგი, თუ ვინმე სოციალურ ცენტრში ან ერთის მხარდამჭერი ან მეორის მხარდამჭერი ან რომელიც ან ნეიტრალური პიროვნებაა და ამბობს სიმართლეს, ორივე მხრიდან ხდება ბულინგი, დაბულინგება სოციალური ქსელები და ნუ ძალიან ეთქვენ ცუდი სიტუაციაა და ეს შეიძლება უფრო განვითარდეს 14-დან და შემდგომ ეტაპზე. რაზეც ამას ჩვენ და ჩვენი კონგრესი, რომელიც თქვი მეცნიერთა კონგრესი, სწორედ ის ჩადგება შუაში და ორივე მხარეს დასოს მაგიდასთან სალაპარაკოთ. სწორედ ამ თემაზე და ამ საკითხებზე გვინდა ვისაუბროთ და ეს საკითხები წამოვწიო წინ, რა არის ეს, რა მოკლებია, როგორ შეიძლება სწორედ ამ ორივე მხარეს ერთად დაждდომა და როგორ შეიძლება სწორედ ამ საკითხების დღევანდელი სიტუაციის განეიტრალება და სტაბილურ მდგომარეობაში გადასვლა. სწორედ ამაზე უნდა ვისაუბროთ, ბატონო თემურ. თქვენ რომელიც ეს პრიორიტეტები გააცანეთ ბევრჯერ მოსახლეობას, თქვენ გადაცემებში ციყო ამ პრიორიტეტებზე საუბარი, თქვენ პირად გვერდზე ციყო ამ პრიორიტეტებზე საუბარი, რომ თავაზობს მეცნიერთა კონგრესი. სწორედ კიდევ ერთხელ მივცეთ განმარტებები და მოსახლეობას, რომ მოსახლეობამაც იცოდეს, რომ რა მეცნიერთა კონგრესს წარმოადგენელი ეს პრიორიტეტები. როგორ შეიძლება და ჩვენ როგორ შეგვიძლია სწორედ ეს მეცნიერთა პრიორიტეტები გავიტანოთ მოსახლეობასთან და სწორედ მოსახლეობას ვანახოთ, რომ რა არის ეს და მეცნიერთა კონგრესი რა სითხოს და თუ რომელიმესთვის რამე არის მიუღებელი, სწორედ მეცნიერთა კონგრესი იქნება, რომელიც შეასწორებს, დაარწმუნებს და სტაბილურობაში მოიყვანს ქართულ ერს და ქართულ ხალხს, რომ ქვეყანა არ დაგვენგრეს, თავზე არ ჩამოგვენგრეს. ჩვენთვის მისაღებია, რომ ორივე პარტია უნდა წავიდეს, რომელიც გავიდნენ ხელისუფლებაში, ორივე მხარე, ოპოზიციას და პოზიციაც. უკეთესი იქნება მომავალ არჩევნებში, რომ არც ერთმა არ მიიღოს მონაწილეობა, მაგრამ ეს გამორიცხულია. ამიტომ რაღაცნაირად უნდა მოხდეს, რომ ხალხი და მოსახლეობა, რომელიც სამნაწილად არის გაყოფილი, ხელისუფლება, ოპოზიცია და მოსახლეობა და ხალხი, რაღაცნაირად ეს სამი როიტყვიან გუნდის, გინდა გუნდი დავარქვათ, გინდა რა ვიცი რა დავარქვა, მეც არ ვიცი, რაღაცნაირად უნდა დავსვათ ერთად და რაღაცნაირად უნდა გამოვიყვანოთ ამ სიტუაციიდან, იმიტომ რომ ძალიან უახლოეს დღეებში შეიძლება მოხდეს ძალიან დიდი არეულობა და დაპირისპირება. რა შეგვიძლია ბატონო თემო ამ საკითხზე? ბატონო, პირველ რიგში პროგრამა, რომელიც მეცნიერებს აქვს, ეს არის არა მარტო ამ მდგომარეობის და სტაბილურობის, არამედ ქვეყნის ქვეყანაში, როგორც იტყვიან, 6 თვეში მეცნიერები ამბობენ, რომ ამ ქვეყანაში 95% როგორც მინიმუმ იქნება უკვე მოტივირებული. ანუ მას ექნება мотиваცია იმისა, რომ თქვათ, რატო დგება დილით, რა უნდა გააკეთოს, ეს პროგრამა აქვს. არავის ეს არ აინტერესებს. ეხლა აი დაუშვათ, გუშინ ძალიან ძიმე შეხვედრები იყო, ერთი ორის მონაწილე თქვენც იყავით, მაგრამ იმის შემდგომ გაგძელდა და გაგძელდა ერთ-ერთ პიროვნებასთან, რომელსაც ვთვლიდი მორალურ ავტორიტეტად და რაღაც, ნუ და ვთვლი დღემდე, მაგრამ დარწმუნებულია, რომ ეხლა უყურებს ამ გადაცემას და მე სახელს დაგვარს არ ვამბობ, მაგრამ ეს კაცი ძალიან მიყვარს, ძალიან ვაფასებ და ეს ხალხი არის ასე განწყობილი, ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი ერთით, მე ვამბობ იმას, რომ დარეგულირდება ეს, დაწყნარდება ქუჩა, ქუჩის დაწყნარება დღეს ყველაზე ცუდი რამეა. ეს ყველამ უნდა იცოდეთ. აი ჩემო მეგობარო, რომელთანაც გუშინ და დღეს ძალიან ძიმე საუბრები ქონდა, იცოდეთ თქვენ რომ ქუჩის დაწყნარება გინდათ, ქუჩის დაწყნარების შემდგომ იწყება უბედურება. უბედურება იმაშია, რომ დღეს მუხრან მაჭავარიანის ლექსი მოუძებნე, შენ სიცხლე ჩემო, და იქ აქვს ძალიან, ეხლა ეს ლექს არ ვამბობ, ეს ყველა მიციცები რა, მაგრამ მოუძებნე რომ ფეისბუქზე დავდე ეს და შესავალი გაუკეთე. უბედურება იმაშია, რომ სისხლი ან იღურება ან შრება. წლებია უკვე სისხლის გაშრობის პერიოდი იყო და მივადგეთ სისხლის დაღურის პერიოდს. ეხლა ან ვიღაც რაღაც ძალამ უნდა რაღაც სასწაული რამე უნდა გააკეთოს, ნუ რომელიც თქვათ, ეს შეუძლია ეკლესიას, ეს შეუძლია მეცნიერებს, ეს შეუძლია ზეობრივ ავტორიტეტებს, ეს შეუძლია ესე იგი
მოღვაწეებს და ამჟამად, რომ ჩვენ ყველას ვაზნებთ პრიორიტეტს და ვეუბნებით, რომ ჩვენ არაფერი არ გვინდა, იმის რომ როგორც გუშინ ერთმა თქვა, რომ ვინმე არ იფიქროს ახლა ჩვენ თავი და მე მივესალმები თუ თქვათ ამას აიღებს ეკლესია და თავის მიკერძოებულად კი არა დღეს რომელიც გამოვა როგორც მხარე ვინც არ უნდა იყოს თქვენ იქნებით მე ვიქნები ამ შემთხვევაში არის უდიდეს ინსტიტუტებზე საუბარი თქვათ ეკლესია მხარეთ რო გამოვიდეს ჩათვალე რო თავის ავტორიტეტსაც დაკარგავს მაგიკერა და ხალხს ვერ ველაპარაკებ უკვე 30 გექტარი მიწამიცეს აიგერო და როცა მეცნიერები უთხარი ეს ის მეცნიერები მეუბნებიან 400000 ლარი ვაჩუქეს ახლა იმისი კარგად იმუშავეთ ამ წელში და რამე ადამიანებში უკვე აი ხო გეუბნებით აი რო უთხარი რო როგორ ეს ის პიროვნება ფულს რო იღებს ბიძინევანიშვილისგან და რა კატასტროფაა ეს ქვეყანას აღარ დაუტოვეს ზნეობრივი ავტორიტეტები. ქვეყანაში არ მე დავწმუნდი იმაში, რომ ქვეყანაში არავის არ აქვს სურვილი რაღაც პასუხისგებლობა აიღოს. არა და ვიმეორებ აი ჩემს მეგობარს, რომელსაც მითხრა, რომ აი ჩემი შვილიო ისე ლაპარაკობს, როგორც შენო მითხრა. ხო და მე ვთხარი, აი შენ შვილთან ვიმეგობრებ, აცი. და აი შენთან ამთავრებ მეთქი ურთიერთობას და ანდა თუ აი როგორც შენი შვილი და ეს თაობა ამბობს, აღარ გირს ამ ქვეყანაში მდგომარეობა ამათ გონიათ, რომ ბიძინა ივანიშვილი მოერევა ამას. ვაი საცოდაო საქართველო. ვაი საცოდაო საქართველო მაშინ. ბიძინა ივანიშვილის დამარცხების ან გამარჯვების მომხრე კი არ ვარ ჩვენ. ჩვენ ვამბობთ იმას, რომ ქვეყანაში რეალურად არის უმძიმესი მდგომარეობა. ვიმ ამაზე მოერევა კი არ არის საჭირო, ქვეყნის შეცვლაა საჭირო. ქვეყნის შეცვლის პროგრამა რა აქვს, ნახეთ? იგი რიონის ხეობაში ავაშენებთ ხეს 150000 კაცს კიდე დავამატებთ შემწეობას უაზლებენ, მილიონი გახდება ქვეყანაში. რა გასვენებთ სახში ინტელიგენციის წარმომადგენლებს და რა გასვენებთ სახში აი ადამიანებს, რომლებაც კარგად იცხოვრეთ, უბრალოდ კარგად იცხოვრება ნიშნავს, რომ ადამიანურად და სწორად იცხოვრეთ. რა გაჩერებთ დღეს, როდესაც 1 მილიონი ხდება საქართველოში შემწეობაზე. 1 მილიონი პენსიონერია, 1 მილიონი 16 წლამდე ბავშვია, ხო სკოლაშია და ასე. 3 მილიონი კარგი ვთქვა, ზოგიერთი პენსიონერი და ის ემთხვევა ერთმანეთს დაუშვათ, პენსიონერი და შემწეობასაც იღებს. 2 მილიონი ნახევარი ხო არის? ამ ქვეყანაში გინდა ცხოვრება. სამი დღის წინ ჯერ არ გამომაქვს ესენი, იმიტომ რომ ამ პერიოდში არ არის, დღეს უნდა ვთქვა. ერთი 4 წლის წინ ერთ პიროვნებას უთხარი, რომ აი ბიძინევანიშვილის კურსია, ბიძინევანიშვილის მომხრე იყო და უთხარი, რომ ბიძინევანიშვილის კურსი ისეთია, მეთქი, რომ აი ახლა წავიდეთ და აი რასაც ვიყიდით და მე ვეუბნები, რომ 560 ლარი ხო არის, მეთქი, ჩემი ვთქვათ, რასაც ვიდებ მე საბოლოო დებუტატოს, ხო? აი გარწმუნებ მეთქი ახლა, სადღაც დასაწყისი იყო 4 2000 ესე იგი აი 2020 2019 წლებია და ვეუბნები, რომ აი წავიდეთ ახლა ბაზარში და დავწეროთ, რას ვიყიდით ამეთ. და იგივე პროდუქტები ვიყიდოთ მე 1 წლის მერე. 560 ლარით რაც ვიყიდე უკვე 2019 წლის ბოლოს, 2020 წელში იმას დაჭირდა უკვე 680 ლარი. დაახლოებით და ფურცელზე მიწერეს ზეპირად ციფრები არ მინდა შემეშალოს, ისეთ დიდი ზრდა არ ყოფილა მაშინ. მე იყო, მაგრამ აი როგორც კი არჩევნების პერიოდი მოვიდა, არჩევნების, აი 2020 წელს ხო იყო არჩევნები. ისეთი დაპირებები მიცეს და ფული არიგეს და არიგეს და არიგეს. ესე იგი 560 ლარი რაც ვიყიდე, უკვე გახდა 900 ლარი. ესე იგი არჩევნების ერთი წლის თავზე გახდა 900 ლარი. აი ახლა ვთქვით ჩვენ რომ აი ახლა ხო ვიღებთ 1000 ლარი ხო გახდა ისინი, ვეუბნები რომ 1000 ლარს ხო ვიღებთ ახლა ჩვენ. ამ 1000 ლარი წავიდეთ ახლა და ვიყიდოთ რასაც ვიყიდით, უშინ წინ წავედით და რასაც ვყიდულობდი 1 წლის წინ 1000 ლარით, ის ვერ ვიყიდე უკვე 2010 ლარით. აი წარმოიდგინეთ თქვენ ეს ფასების ზრდა ქვეყანაში. ყველა ამბობს რომ იტალიაში, ევროპაში უფრო იაფია პროდუქტები ვიდრე სხვაგან. ხალხო ადამიანებო, მშვიდობას რას ეძახით თქვენ? აი ეს დეფინიციაა გასაკეთებელი. ვიღაცას გონია რომ მშვიდობა იყო ეს 10 წელი და ბიძინა ივანიშვილის ეს დაიგეს რომ მშვიდობა კი არა, დაიცალა ქვეყანა. შემოვიდნენ უცხოელები, ვინც დარჩა იმაცი სისხლი შრება. განწარებულ მდგომარეობაშია ხალხი, ამდენი მანქანა არისო, მანქანა ერთმა წასულმა ემიგრანტმა 4-5 მანქანა უყიდა თავის ოჯახის წევრებს და ყველას. ეს კიდე ერთი უბედურება გახდა, უკვე ეკოლოგია აღარ არის ქვეყანაში და მოძრაობა გახდა შეუძლებელი. ამათ გონიათ ეს მათი დამსახურება. ესე იგი, ანალიზს რო გააკეთებ შექმნილი მდგომარეობის, მოგმართავთ ძლიერ ეკონომისტებს. მოდით დავჯდეთ ბატონებო,
ბიძინევანიშვილს რომ გაეგეთ ფეხქვეშ, ემსახურეთ ხალხს, რომ ვერიღებთ ხმას და რომ დაველაპარაკები ერთ-ერთი მეუბნება, მეუბნება ისეთ რამეებს, მაგი რა არის ბატონო თემურ და კიდე ახალს ამატებს. მეუბნე მოდი დავდეთ მოსვლა არ უნდა, ეშინია, ეს აქვეყანა. მდგომარეობა არის, აი კიდე ერთხელ ვიმეორებ, აი მდგომარეობა არის იმაზე უარესი, ვიდრე ვინმე წარმოუდგენია. და მე უბრალოდ მაოცემს ის ხალხი, რომლებსაც უნდათ რომ თურმე მთელი უბედურება ყოფილა ქუჩაში როა გამოსული ხალხი. ის რომ ევროკავშირი არ გვაღიარებს, ამერიკა არ გვაღიარებს, ეს არაფერია თურმე. ის რომ ამერიკამ სტრატეგიული ურთიერთობა შეგვიმცირა, ეს არაფერია. ის რომ უკვე სესხებს გთხოვენ და გვემნ სადაც გინდა წადი და დაგვიბრუნეთ ის მილიარდები რომ წაიღეთ ჩვენგანო, ეს უკვე არაფერია. ესე იგი ის რომ თქვა სავიზო რეჟიმი შეიძლება შეჩერდეს, ეს არაფერია. ის რომ ევროპაში დაგვიხურეს კარები, ეს თურმე არაფერია. ის რომ რეალურად ლანძღვაგინება ირგული ჩვენი, ეს თურმე არაფერია. ქუჩაში გამოსული ხალხი გვაფრთხილებს, რომ ჩვენ კი არ ვართ მთავარი პრობლემაო. მთავარი პრობლემები ქვეყნის არის ხვაო. ამას მეუბნება იქ 80% და ამათ გონიათ, რომ ქუჩაში გამოსული ხალხია მთავარი პრობლემა. მე ვამბობ ამ ახალგაზრდებსაც ხელს ვეუბნები, რომ თქვენ თუ არ შეერწყმებით პარტიებს, თუ თქვენ დამოუკიდებლად იმოქმედებთ, თქვენ შეგიძლიათ რომ ხელისუფლებას გადაარჩინოთ ხალხის აი პოზიცია. აი რაცაა მეცნიერთა ვინმეს გონია რომ ასე იგი აი აქ რო იტყვი იცით როგორ არის ბატონ თემურ. ვინმეს რომ იტყვი ბიძინევანიშვილის წინააღმდეგ იმ წუჩქეულ აბა ხაზარაძე გინდა? ჩვენ მე მელაპარაკები ამას ვეუბნები, მე ხაზარაძე შევარდნაძეს ვეუბნებოდი, მე რომ ხაზარაძე როგორ ყავს, აი როგორ აქცია მილიონერად მეთქი გააყენე და ჩხონია და ესე როგორ აქცია მილიონერად და ჩხარტიშვილი თქო. მე მეუბნებია ამას მე გუბერნატორი ვეუბნებოდი, რომ ეს რა უბედურება შექმენი. თუ ტრიბუნიდან თქვენ არ ნახავთ ჩემ გამოსვლას 97-98 წლებში რამდენჯერმე, როცა შევარნაძე იყო პრეზიდენტი, რომ საქართველოა დაქცეული ეკონომიკის, გაღატაკებული ხალხის და მდიდარი ბანკირების ქვეყანა. ვინ იყვნენ ბანკირები? ჩხარტიშვილი, რა ქვია ეს, ხაზარაძე გიგდა ესენი ყველანი, ხო? აი ვინც იყვნენ ამ იმაზე. კიდე მე მეუბნები ით ამას ხაზარაძე. ხაზარაძე არის ბიძინა ივანიშვილის და შევარნაძის შექმნილი და სააკაშვილის კიდე. მე რაშვაში ვარ ამ იმაზე. კარგი, მე გეტყვიან, აი შენ იმასთან ხარ, რა გვარია ეს, ის რო იყო გვარამიასთან. მე ვეუბნები, რომ გვარამია შეიძლება ყველაზე მეტად დაშეგრულია ხელისუფლებასთან მეთქი. იმიტომ რომ გვარამიათი უნდა წააკაშვილი ჩანაცვლება და გააკეთეს ის, რომ პირველ ადგილზე გავიდა ის გუნდი, ხო? აბა 15 დღით ეხლა დაჭერა გვარამია, დეპუტატია, ხო, ყველაფერს თავი დაანი 15 დღე, ეს როგორ უნდა დაიმცირო? დეპუტატი არ არის ბატონო თემო. თვითონ ამ ლიდერი ვარ. არა, გავიგე. გავიგე, მაგრამ ამიშნობა ამას ლა პარტიის თავმდის არის, ხო? მე და ლიდერობა იღებს ხელში. აი ამიტომ ეს არის ლიდერობა. ეს არის იცირა, ეს მარტივი რამე კი არ არის. შევარდნაძესთან შეთანხმებით ეს გააკეთა 93 წელში, 92-93 წელში ჭანტურია. ჭანტური არ შევიდა პარლამენტში, მე ვარ ლიდერიო. ანუ მე ვარ მომავალი. ანუ ეს იყო. ნაშინ მეუბნებოდი, მე ტრიბუნიდან მეუბნებოდი, რა არის იგი, რატო აკეთებთ მეთქი ამას? აი იგივე ეს, ოღონდ ეს შევარდნაძე და ჭანტური ერთად იყვნენ მაშინ. ანალოგიურია, კიდე კარგი ეს რომ მითხარი თქვენაგე, ანალოგიურია ეს ყველაფერი, ხო? ეხლა კიდე ერთხელ ვიმეორებ, გინდა არ გინდა, ის მაინც ცნობილი პიროვნება გახდა. კატასტროფა ეს არის ამ ქვეყნის, რომ ისინი იქნებიან ლიდერები. მე ვამბობ იმას, რომ კი, მაგრამ აბა გეტყვის და თანაც როგორ იცით, როგორი პიროვნება, აი გეუბნები, აბა ის გინდა დღევანდელი პრეზიდენტი? მე მეუბნები, მე მეუბნები თამას, მე გამოვდიოდი პრეზიდენტობის კანდიდატი ვიყავი არჩევნიშვით პირველ არხზე და ბიძინა ივანიშვილი და ყველანი გამოვდიოდით და ამბობდით, რომ მე გეუბნებოდი თქვენ, რომ კატასტროფა იქნება ამ პიროვნების არჩევა საქართველოს. თქო მე მელაპარაკები თამას კაცო, არ გცხენია თქვენ? აი მაშინაც გაჩუნდით ზნეობრივი ავტორიტეტები, შეგეშინდათ ხმამაღლა რომ გეთქვათ, ჩვენ ვის ვამბობდი ჭანტურია ერთიეთ, ხო? დღესაც ვამბობ ჭანტურია ვინმე, ყველა ვისაც დაელაპარაკები, აუ რა გადასარევია, ვინმე გამოდი ხმამაღლა თქვი, მარტო ვერ ამბობს ხმამაღლა. ეს არის უკვე აი გონება დახშულობის ქვეყანაა უკვე ეს. ეს არ არის აი კიდე ერთხელ ვიმეორებ, ვისაც თქვენ ქუჩაში გამოსული ხალხი გონიათ ამ ქვეყნის პრობლემა, თქვენ არ გწოდნიათ ამ ქვეყნის პრობლემები. ამ ქვეყნის პრობლემები მე თავში გითხარით, 1 მილიონი ადამიანი იღებს შემწეობას, 1 მილიონი ადამიანი პენსიონერია, 1 მილიონი მოსწავლეა, 2 მილიონი ქვეყნის გარეთაა წასული და ისინი გვარჩენენ ჯერ. რა თქმა უნდა ხელისუფლება, თქვენ წარმოიდგინეთ, წუხელ პიროვნებამ გამომიგზავნა ღამის 4 საათზე, ნახე კვესიტაძესთან
საუბრობდა რამდენიმე ისეთი აი ჭკვიანი პიროვნება ყავდათ მიწვეული. და ამათ ილაპარაკეს, რომ ესე იგი ბელორუსიას უაკრიტიკებენ აქა და იქო. ბელორუსიასო შეუძლია დამოუკიდებლო ცხოვრებაო. ესენი პესიტაძესთან გადაცემაში გეუბნებით, თორე ხა მე როგორც პრეზიდენტი ჩემთვის მიუღებელია ეს, მაგრამ ეკონომიკა და ესენი ამ ბიჭმა ილაპარაკა გუშინ, რომ ჩვენი და ბელორუსიის ეკონომიკა კატასტროფული დაპირისპირებულიაო და იქ მოიყვანა მაგალითები ბელორუსიაში. ესე ვინ შეგიშალათ ხელი ბატონებო 12 წელი გეკეთებინათ მე თუ ეს გინდოდა და ეს ამპირუნება მე თქვა რეალურად. ანუ აქ თარაც ამპირუნება პრესიტაძის გადაცემ დაანებეთ ბელორუსიას თავი დაანებეთ ჩრდილოეთ კავკასიას ნულაპარაკობთ ჩეჩნეთზეო ნულაპარაკობთ იმაზეო ნულაპარაკობთ რუსეთზე ნულაპარაკობთ მიხედოთ ჩვენ თავსო ან მეტი არაფერი არ არის მესტიანთა კონგრესი უკვე იქ გადაინაცვლა ამან მე დღეს ჩემი მთავარი სათქმელი იცით რომ მე დღეს ცოტა პრობლემა მქონდა აქ რომ მეტყვი ჩვენ ვეძებთ აუდიტორია ვერ მოძებნეთ სადულა შევიკრიბოთ ესე იგი სტამბაში გვაქვს რაღაც დასაბეჭდი რომ დავარიგოთ ყველაფერი ესენი მოსაცესებელია ესე იგი ჩვენი პრობლემები რო გვაქვს რით გადავიხადოთ ეს კიდე სხვა არის მაგრამ ამას დამატებული რომ არავინ არ გაძლევს აუდიტორიას და რაღაც რო შეიკრიბოს 100-150 200 კაცი მეცნიერი რო შევიკრიბო ჯერ ერთი 200 მეცნიერი შეკრება უნდა და ამის პრობლემა გვაქვს რომ ფულს რაღაცას ვიხდით დერ ჩვენ ყველანი ვიხდით ფულს და ადგილს ვერ პოულობთ ხო გინახავს და ამას ყია დემოკრატიული ქვეყანა და ეს გინდათ აი გუშინდა დღეს ვინც ველაპარაკეთ აი იმაზე მე პატიოს ხსენ მე მას უთხარი რომ თქვენ ისე იქცევით უკვე მე ზნეობრივი ავტორიტეტები მე ყველა უნდა წავიდეთ ამ ქვეყნიდან მათგან დარჩით აი ყავით ბიძინავანიშვილთან ერთად მეთქირი რაკნამ ბიძინავანიშვილმა ფულით რაკნეს როგორ გააჩუმა ხალხი როგორ დადუნდა ხალხი რა ხალხი ვერ იღებს ხმას ეს რა უბედურებაა ეგ. ან უნდა გამოხვიდე და თქვა, მაშინ მოდი და მითხარი, აგერ არის ტელევიზია, გამოდი და თქვი, რომ თქვენ ცდებით ბატონებო და პირიქით, არ არის თქვენთან ეს უკეთესი მდგომარეობა ეკონომიკა, მითხარი ოღონდა. აი ამ პირდაპირ ეთერში მოგიხდით, მოდი და მეტყვი, რომ ხელები ავწია და საერთოდ წავარ პოლიტიკიდან, რომ ვლაპარაკობთ ერთ-ერთში, საუბრობთ უმძიმესად. და გუდღეს ეპირონებას უთხარი. ეხლა ისეთ ადგილზე ვარ მე რომ გარეთ რომ გამოვდივარ კონსერვატორიის გვერდით ჩემ მეუღლის ბებიას ოჯახში სახლში ცხოვრობ ხო? და იქ რომ გამოვდივარ კონსერვატორიის გვერდით ამ პოლიციელი მქვება გარეთ გზები აქვს გადაკეტილი. ამ მომიტინგეები მქვებიან. და სახლში ზოგჯერ რაღაცა წყალი უნდა რაღაცა უნდა პოლიციელი ჩემ რო დაილაპარაკები ამ ხალხს პოლიციელის გეუბნება რას გადავეკიდეთ ამას? აი პოლიციელისგან გავიგე. პირველ რიგებში რომ დგანანო 2000 ლარს იღებენ ისინიო, იქო. მეორე რიგებში 1000 ლარი, მესამე რიგებში 500 ლარი. დღეში. ამიტომ იმათ უნდა ჩვენო კატა ეს ყველაფერი ხო გამოვა ხო? რა თქმა უნდა, მე გეუბნებით ლომჯარია და ეს ოპოზიცია, ვისაც ყი ეს არის კატასტროფა. ხალხო თქვენ იმით მუზომავთ რომ იქეთ ლომჯარია, ხაზარაძია, გვარამია, მელია, პრეზიდენტი ვინც არის დღეს ამის მხარდამჭერია მეცნიერთა კონგრესი. მეცნიერთა კონგრესი ამბობს არ არის თქوار მართალის გარკვევის დრო, სისხლი არ უნდა დაიგვაროს, თოფი არ უნდა გავარდეს, არ შეიძლება ის ისასტიკე, არ შეიძლება ეს ზალადობა, თუნდაც რომ იცოდე რომ შენი მტერია, თუნდაც რომ იცოდე რომ სხვისგანა სხვანაირი გონება წავიდა პოლიტიკიდან და მოვიდა ზალა, ზალისმიერი მეთოდები. დღეს რომ გამოვაქვეყნე 2000 ლეულების გასაყარზე მე დავწერე 110 სტატია სიყვარული აგვამაღლებს. ასე ქვია ამ სტატიას. და იქ ახლა დღეს მოუძებნეს და დავდე და ვამბობ რომ რა გადაარჩენს ქვეყანას და მიწერე დავწერე რომ სიყვარული ხალხში და გონება ხელისუფლებაში. ხალხი უნდა დაბრუნდეს სიყვარული, გონება უნდა დაბრუნდეს. როგორ შეიძლება ამ სისასტიკით? როგორ შეიძლება ეს? აი როგორადაც არ უნდა იმას ის კაცის მეუბნება, რომ ისინი ესროლესო. მე ვარ ბატონებო იმის ისა, რომ ხელისუფლება გეგმავდა რომ ისთვის ესროლათ. სააკაშვილიც იყო მაშინ მოქალაქეთა კავშირში. ჟვანიაც იყო მოქალაქეთა კავშირში და თათპირებზე ვიჯექი, რომ ვითომ ისინი ესროლიან. მე ვიყავი მაშინ 26 მაისის ქუჩაში, როდესაც ხელისუფლება ზუსტად ისე ლაპარაკობდა ჩვენზე, რომ ესენი არიან ესე რა ქვია ნარკომანები, გაყიდულები, როგორც ესენი ლაპარაკობენ იმაზე. ეხლა დღეს იგივე ხალხი, ვინც იდგა 26 მაისს. დეუბნები იმ ხალხს ბიჭო, ჩვენზეც ამას ხოლმე ამოიღეთ მეთქი, ამათ არა აქვს ეხლა, თუ რომ უნდა ამოიღონ ის რომ, მაგრამ ამათ არ აწყობს
თავარს და იმას არ აწყობს, იმიტომ რომ მაშინ მაშინაც ხელისუფლების მომხრე იყვნენ და ეხლა ნუ სააკაშვილის მომხრე იყვნენ და ეხლა სააკაშვილის და ნუ ნაციონალური მოძრაობის რა, იმიტომ რომ სააკაშვილი აღარ მინდა ვახსენო, იმიტომ რომ ამად გონიათ რომ სააკაშვილი დგას იქ მოედანზე და სააკაშვილის ხალხი დგას. იქ 5%-ია მაქსიმუმი, რომ სააკაშვილის მომხრე იყოს იქ და არც არსებობს ამის ისა ძალიან ბევრმა თქვა რომ ევროკავშირია მო გული დამწყვეტა, იმიტომ რომ სააკაშვილი როცა წერა ძალიან კარგად აზროვნებს ის ხალხი. აი გუშინ, აი აქ თქვენ გიორგი თამდილაშვილი ნახეთ, ესენი არიან იქ ახალგაზრდები, უკეთეს რას ნახავ, რო დაელაპარაკები, გონება გაგინათება. ბჭო, მე უთხარი გუშინ ამ ხალხს, ამ ხალხს ნულაძღავთ მეთქი რა. ნულაძღავთ რა ამ ხალხს რა. იქ 80% არის გულწრფელი ადამიანი, შეწუხებული ადამიანი და პრობლემას ისინი აცოცხლებენ. სისხლის გაშრობის პერიოდი მძიმეა. ამოცანა არის რომ სისხლი არც დაიღვაროს და არც გაშლეს. აი ეს არის მეცნიერთა კონგრესის პროგრამა. ბატონო თემურ, ძალიან რთულად არის ნამდვილად საქმე, იმიტომ რომ საქართველოში ხალხი აღარ დარჩა და ვინც დარჩა კიდე ყდომისკენ მიდის ფაქტიურად ერი. გამრავლება არის ძალიან დაბალი. აქ კიდე 30%-ია ფეხმძიმე ქალებში ქართველი. მონაცემები რომელიც ვიცი მე ღამე ვერ ვიძინებ. იმიტომ კი არა ვინმეს ვერ ვძვი. იმიტომ რომ მე რო ვიცი რომ აი ვთქვათ როგორ შემოდის ჩინური კაპიტალი ქვეყანაში. აი აგი რა გინდათ გამოვიწერე ეს 80 ლარი ეს. გამოვიწერე ეს პიჯაკი რაც მაცვია 80 ლარი. შეგიძლია გამოიწერო ჩინეთიდან 5 ლარი დავამყაროთ ესა ურთიერთობა ესენი განადგურდება ჩვენი ყველაფერი. განადგურდება. ამას არავინ არ უყურებს დღეს და ელექტროენერგიის ფასსევენ კიდე. აბა როგორ არის ნორმალურ ქვეყანაში მეწარმეს ეუბნებიან, შენ დაბალ ფას მოგცემ, დაბალ ფასში ელექტროენერგიას, გაზს, მე დავაფინანსებ ამას წყალს, აქ უწევენ და უწევენ ფასებს და მოკვდა ჩვენი ეკონომიკა ვერც რომ მოინდომო დღეს ძალიან პულის როგონდე, ვერაფერს ვერ გაგდებ. წარმოგიდგენია, ბევრი მეუბნება რომ ეს ჯერ ერთი, ნუ რა გითხრა ახლა, მე უბრალოდ გამოცადე და ქუთაისში, როდესაც ვიყავი ქუთაისის მეცხრე ყველაფერი, როცა მერი და გუბერნატორი და ეხლაც მაქვს და იქ ყიდულობ ძალიან ბევრ ამას. იაფია, მეწოდება ეს ხალხი რომ ამას არავინ არ აქცევს, მაგრამ იმაცე იაფათ უკვე შემოიტანა ჩინეთთან. უკვე იმ კონკრეტულ მეწარმესაც, რომელიც არის აგერ და ამით ცხოვრობდა ოჯახი, იმასაც ისიც უკვე იძულებული იქნება წავიდეს სხვაგან. ბჭო, ანალიზი გააკეთეთ ხალხო, რა ხდება ქვეყანაში. თქვენ რო სამსახურში, ვინც მაინც ამ საბიუჯეტო სამსახურშია, ხელფასი რო აყარი და იღებენ, ამათ გონია რომ აი მთელი ქვეყანა ცხოვრობს ეგრე რა. აი ერთხელ ამათ არ უნდა მიცე ერთი ორი თვე ხელფასი ამ საბიუჯეტო იმაში რომ არიან და მაშინ, მაგრამ ამათ როგორ იქნება? ვინ გააკეთებს და ხელისუფლება ხوار გააკეთებს? პირიქით უზრდის და უზრდის. იმას რა ქვია? ბატონო თემო, ორ თვეს რო არ მისცეთ 16000 როცა ხელფასი აქ ორ თვესაც გაძლევს და მეც აწყობ. დაცინ ვარ არის. და ტელევიზიის საზოგადოებრივი ტელევიზიის დირექტორს 16000-ზე ხელფასი. დაცინ ვარ არის. და რას აკეთებს საზოგადოებრივი ტელევიზია მილიონერი? აი ბატონო, აი მართლაც ესეთი რამე ერთ ჩვენი ერთ დღე შეიძლება ერთი ცნობილი ადამიანი ახ გუშინ ამაზე ვილაპარაკეთ, რომ დავდგეთ და ვთქვათ რომ დარჩით თქვენ და ჩამოვაყალიბოთ გვარები და ვთქვათ აი გუშინ მისაც ვილაპარაკეთ, ხა დარჩით ბიძინავანიშვილთან იყავით ერთად, ჩვენ მივდივართ და რადგან თქვენ გინდათ, ესე იგი აი ის რო იყო ბრეჟნევის პერიოდია რა, ანუ რაფიო და იმას რუსული იმით იყო არა ზასტოი როქიო. აი ეს არის ამ ქვეყანაში უარესი კიდე. მოვიდა კაცი რომელიც რეალურად ფიქრობს რომ ფულით მოისყიდოს ხალხი, პოლიციელსაც ფულით ყიდულობს, პენსიონერსაც ფულით ყიდულობს და იმასაც ვისაცალდებთ ფულით. ეხლა ეს ინტელიგენციის არომადგენლება რო არ გაუმართლეს და ეხლა მსახიობებმა თეატრი რო ეხლა ამაზე არის გაუცემული გაგიჟებული, არადა ეს ხალხი გულწრფელად გაცო, ყველა ასეთი გაფუჭებული ვართ, ეს უნიკალური ხალხი გამოდის ტელევიზიით. მე ხო ოპოზიციას უჭერ ხარს კი არა, ბიძინა ივანიშვილმა ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ ასეთი ოპოზიცია ყოლოდა. იმას არ უნდა და მოაზროვნე ოპოზიცია ყოლებოდა. ამაზე არ ფიქრობ თქვენ. რადგან როგორი ოპოზიციაც უნდა და ისეთი ოპოზიცია შეიქმნა. როგორც აქ გააკეთა შევარნაძე, მას უნდა და რომ თავარი ოპოზიცია ყოფილიყო აბაშიძე, იმას უნდა და სააკაშვილს რომ თავარი ოპოზიცია ყოფილიყო ნათელაშვილი და ამის ისინი და ამიტომ ესე იგი ვინც იყო ამან გააკეთა უფრო უხეშად, იმიტომ რომ ფული აქვს მეტი. და ფული გიყიდა ყველაფერი ესენი და კაცმა არის ის იმ ოპოზიციაში კიდე ვინ ასრულებს ჩვენთვის შირლიცის როლს მისი რო არის. ნამდვილად ძალიან რთული სიტუაცია და ამ რთული სიტუაციიდან გამოსავალი ყველა მერთათ უნდა მოუძებნოთ რომ გამოვიდეთ.
Բատոնոթեմ ուր, այդ զդարճակ է դե խալխի, իխա ստատիստիկիս դեպարտամենտի, իծ կրսեղ լամ խալխի սաղծերաս, ուղ գիտովում նակլեմի դարճան սակարտոնորշի մոսախլեովա, այսը գիրախտեպա, դա իծ կր ստատիստիկ համրովունա չույն ծավումատգին լվեր, սատոցում նախևար սատի մոնդեբիանով սեգի իմ աղծերաս, հասա չենի նեպիտ ունա չացերով, դա տանխալ սասերումներվի է, այսո, իկնեմ այս այդումը վերավներ գայի գեպցոտա, սակարտոլոշի տուրամ Սակրեսարը ուկին էր ազդարճա, կարտոլեմ իսիցունը գանատգում են, ալբոտավ ուզ նակլեմի ունա եկներով, մերի առակ կարտոլեմ աջոբոն, Սակարտոլոշի կարտոլեմ ծխորեմիտ, դա առակ համդեն իխմամ է իղող կարտոլում աղոցնում, Արարիս որետ բձոլը պոլիտիկուրը, դղես ուկե սխան սիտուածիա, ուկե պոլիտիկուր բձոլած գացտա, պարտերսած գացտա, պարտերիս դա լիդերեմի շեխետ ուլեմ էսած գացտա, դղես ուկե գամուսավալի ձեմնաս աչիրոս, որդ Չամոդի ան էղտվենց արմոյին է, չինուրի կոմպանիերը շեմովիտ, այկ է խուտայիշի ավտոքարխանարը արիս, իխող, ոպիլի ավտոքարխանար, չինուրի տան հեսարսակի է, ոպշորուրը զոնա ավտքով, դա պաղթ Ես բաղի, որոշեղ է դոտ կարխան արբիգոն է բոտ է, ես էի թելի կոլյանայերի կոմունիկացի է մետ, ապսուլդուրատ մոցասրգեմուլի մոցխոբիլի, չվեն ուկ է ռիալուրատ, իկ մերոց ամուվ է դի, ուտկատ կալակիս Հան հովշորվուլի զոնա, դա դգես այս չինել է չամոդիենք, իդեր ամդենի սոպելի, ախալի սոպելի շեքնատ, ուր կուլի, իրանուլի չինել է։ Մոդ իրադգան տկանեմա շեղ հետ, այդ պակտի մինդա գիտխատրը, Հիալուրատ ամ ումաղլեսի կատեգորիիս, կարտվոլի կացիս խելպասի իղու, աթասի լարիս լարամդե, խոլով ծիխեշի դանու գամույխանես, չինել եմ ատցամույխանես, դաճերիլ եմ, իկ չինել չի դաճերիլ եմ չամույխանես, իկ ուկե աղարջել դեպատ մատի շենախվա, ապ իրիքիտ պուս ակետեպին էբեն, ամուշայով են, անով թյթոն կաղաղ թեստա, դա տավիս խալց ամուշայով են, ամ ատ իմերիս խելպասի արի, ոտխիատասի դա խուտիատասի լարի, դա չվեն ումագլես կալ, չվեն դղես ուպրոմ ձիմեն դգոմարյովա գելու դեպա, վիդր է դկեն լապարոգով դայի Հուսետի, էսենի դայի սինի, սակարթյոլու պրակտիկուլա դայիղո չին էտ մախելշի։ Դա մի արվիցի խարաղաց խտեպա, իմի տորով մի ադրետ պրակտիկուլատ օպոզիցիակի էրադա, դանասից խլատարի են, խոմ, ռեսպուբլիկ էլ էվի, խոմ, օպոզիցիակի դանասից խլատարի են, իմսի իրաքի պորումի էրա, դանասից խլատարի են, հելա ես են, արկիտեղը դավանեպությանում, լապարակիա Հարիբաշուլի ունախեղ ամերիկուլ կլինիկաշի իմիդան գամովիդա միանիշնա իմազերում իմիսիս կոնդարա, ռամվիս նիշնեմի եկս։
Արչանսով ես գանոսես սա ինֆորմացիոս աշուալը մեր շեխաղարն ես դավասախինուս է, որո նացրեմ հիխանեսո որիկվերիս ծինո Հարիբաշույութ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 յ Մագրամ ռուսեր մատքեսրում, չվենի կաղնի չեմպիոնի ունդա իխոս, ոտո ռուսերթի չեմպիոնի խտեպա, դեմ էլ ապարակեմ են։ Հուսերթիս մոգալակ, հոգմոտերոտ։ Հավանդել պրեզտեպիս։ Բասակեմի ամասվանբով մեր է ռուսետի չեմպիոնի է գացում, խողնում, ռուսետի չեմպիոնի, ունդա իկո սակարտոլոս պրեզտեպիր, սխա չեմպիոնով արա ագսմաս, ռուսետի չեմպիոնի, չեր կագիգի ավնայրյան պրեզտեպի պեղմուրթելի, կալակիս մերի պեղմուրթելի, Կանատղեպար ուար ապս կետի ամախազի աղարարի դեկ իտե վիղացաս հեջու է պարեպարով ռաշվաշի է ռուսետի, ռուսետտան չվեն գվինդա նորմալուրի ուրդի էրթովը, բագրավ ռուսետ պեղքվեշ կյարունդա գավեգուտ, դա միս պրեզտենտեպս կյարունդա միշնավ դետ, դա միչ կվազեք կարունդա դավդիո դետ, այրովործ խտեպոտա, ամերիկա թավիս խալխս գինիշնավ դա ռուսետի, թավիս խալխս գինիշնավ իսենի, չվերնուվանբով Բատոնը թենուր, ակ կարտումը ոտցնում էրդի չեցնումը դա ուշանում, պրեզտենտ պեղմուրթելի, թվելիսիս մերի պեղմուրթելի դա, պարլամենտիս թավուզում արումնը խոպինքոտ ալախած է, ժատգերի սու չխուբի է, կոյալ ձիվեցորդի կատեգորի է, այս խալքի կաղամաս ես, բատումշիրոմ իխո չասոլի պարլամենտի ստավուշտոմար է, պապովաշուլի ուտխարով, թուքենով խոյից խեպտով, որյատաս ամից լիդանդուր, աղաց իմի դանից խեպտով, իմ ասող, խով, վին իխո ուծխոյլ էպտանում, որյատաս լիդանդայից չվենգանից խեպտո, թուք տայից խեպտո, թուք են գանոտո, թուք են գամուկաց խադեպտ, ագենտեպատ, պիրվելիք շիով, այսեքի, վինց իխնեն ամերիկ էլեպտան, վինց մուշավովնեն, էվրոպ էլեպտան, ամա թուպրո դիդի պուլի, միցավիղաց Մամալած զեստանի ու ադրեիք էտ տեմ, գանատլեպուլի կացի խարը, աղաց համիսի միտ տեմ, ու մեյու արով, մեյու ամերիկ էլ էպտան մուշավով, ու դիդի խել պասիպաս, դիդի դղես, գամոդիս դա դեպս միցաշի ամերիկաս, դեպս միցաշի էյուրոպաս, դա լապարակով սիմազերով էյուրոպաստան չվեն լոշևերտ է, դու պրոցվիրի դագիջ դեպա, կիմար ագածում միվիխավ իսպիրվունեպա, դա մաշին համիտխար է, դուք են խոգախսով, թա դուք են որ պրինցիպի ագավտո մի համաս արբիզիարվի, ամերիկաց դա ռուսետից իմպերիոտ չի մաշին, ոլչնտ խոյուստվիս, դա միխավ դա էյուրոպա, դա չոնդ կիտրում, այ ասետի դա սոպլիոշի մի մոբնեում էբրայել էպտան ես դա ամատ այրդման ձալիան չկույան մակացմատ, կարու ես դ Մե մոգյավի երտխելրով, նու չավետին, մե վիխավի, ասիկի մատը թավար բազաշի, Վաշինտոն շիրում, չավետի նախի պենտագոնի, սասավուլի ես ու չավետի, կյամուլ սասավուլի դա մաշին շալիկաշուլի իխո ճարևիս տարդարլի, միխավի շալիկաշուլ Հոտք են ու իծիտ ու այս թելք կանարու գայի ձեղ ես ու մել ծլեպի ես, ես էր ուտխմած ամեծ են, ու նատո նատոս ու էր, հատ նատո, իս նատո, ինսկ էր ու ուլանձգի է նատո, թք է նատոշի, որմոցի որմոց Հուշալի կաշվոլ դեղ խոգապտ մետք է ուրդիրթով, որով ուրարավով միտխրավ, խոդ այդ հուգապտ մետք է ուրդիրթովը, այի մաշին այասը միտխրամ էտք կիյո մեծվիցիով, մագրամ ուրաղա, թատպերիմ զատ դեմ ուդետ
იქო იყო პენტაგონშიო, იმაც იმ გაგიჟდნენ რომ პენტაგონში იყავ ვიჩასული, ვითხრი, აი ქვიყავ ვიჩასული შალიკაშვილის ვესაუბრე. აი ეს მითხრამეთ. აი ნახე, ჟვანიას ხმა არ მოუღია, ჭკვიანი იყო. სააკაშვილმა ნახე რა თქო, ვინა გვირჩევს ჩვენო მაშინო? თუ ესე იგი ნატო ნატო და ის არ ვიძახეთო რა. ნუ არ მოგიდგენია და ყველაფერი პოლიტიზებული. ეხლა მეორე რამე მინდა თქვა კიდე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ცით რომ რა ბოდიშს კი გიხთი, მაგრამ აი უბრალოდ ერთი პერიოდია მე გამოვედი და ვთქვი რომ აი მოქალაქეთა კავშირის ამ გუნდს რო შევხედე, მე ვთქვი რომ კაცების პარტია ჭირდება ამ ქვეყანას მეთქი რა. ეს არის დაახლოებით 96, 95, 96 წლები. აქ ატყდა თელიამბავი და მომიგზავნა შევარნაძემ ძალიან ბევრი ვინმე. მე მითხრა რომ ესენი დაგელაპარაკებიან, რომ მოусმინეო თვითონ ვერ მითხრა. და ატყდა თელიამბები. ეხლა ხატი ძია ყველაფერი ამის მომსრე ეხლა. ცოცხალი კაცია უკვე დღეს და რეალურად მომსრეა ამის. და მაშინ მითხრეს რომ მე რო ვამბობდი რომ კაცების პარტია უნდა შევქნა, როგორ შეიძლება მეთქი ეს მოქალაქეთა კავშირი და როგორ შეიძლება მეთქი ეს მოქალაქეთა კავშირის ახალგაზრდული გუნდი და ამა დაუპირისპირდი რა. და ატყდა მთელი ამბავი აქ და თავი რომ მოიკლა მაშინ ის რო იყო საჯაია. საჯაია. საჯაია მაშინ მიმიწვია და მითხრავა ესო ამანო ძალიან დიდი რყევები გამოიწვიაო ჩვენთანო და ძალიან რაღაც მაშინ ჩამოვიდნენ რაღაც ელჩები ამერიკის ესენი ისინი მითხრეს როგორ აპირებ, რას აპირებ რაღაც რაღაცები, ნუ ახლა მთავარი ეგარ არის. ესე იგი და საჯაიამ რომ მითხრა მე ვთქარი მე საშუალება არ მაქვს ფინანსები, თორემ ამას გავაკეთებდი რომ თქვენ ისეთ ხალხს აფეთიშებთ მეთქი რომ ესენი დაუპავენ ამ ქვეყანას თქო. გარკვეული პერიოდი გავიდა. იმის მერე მე მარტო საშუალებები არ მქონდა რომ უნდა შემეკვნა ამისი ისე. მერე მით უფრო არ შევქმენიდი რომ ბობოხიძე მოვიდა ჩემთან და მეუბნება ბობოხიძე თქვენი მოგვარი თქვენი მოგვარი მოვიდა და მითხრა როგორც აჭარაშიო შექმნანო იმარო პარტიაო, მოდი ასეთ შექმნათ იმერეთის. აი ხო პარაგოთ მითხარი და ეხლა ვიფიქრე ეხლა რომ მე კიდე რაღაც კაცების პარტია დაიწყებენ ეხლა რომ ასალან აბაშიძის გზით მე მიმაჩნდა რომ ასალან აბაშიძე მუბედურებები მოუტანა ქვეყანას იმით რა პარტია რო შექმნა და კიდე საზღვარზე რა საკეთებდა ეხლა ესეც არ არის განხილვისაგანი. ერთი წლის მერე, ორი წლის მერე ხატიძე მეუბნება რო რაღაც შეხვედრა გვინდაო და გინდა მაგეთ ჩამოვალთ, გინდა აკეთეთ, ნუ ჩამოვედი მე თბილისში მქონდა რაღაც და ქიაჩელის ქუჩაზე ერთ-ერთ კაფეში დაიკეტა კაფე და ვიჯექით ქვემოთ. ეს ნუ ბოლო წლებია უკვე რაღაც აკეთკენ მიდის, სააკაშვილთან მიდა დაძაბულია და მეუბნება რომ ეხლაო მითხესო ხელმძღვანელებმაო რომ აი შენ რო ამბობდიო აი ასეთი ისო პარტიაო კარგი იქნება თუ შექმნიო და ჩვენო შეგიქმნითო პირობს. ან ხელოვნურად ფიქვნიდნენ ავტორიტეტს. აი იგი როგორ არის რომ მომხსნიდნენ, რაღაცა დამიწებდნენ იმას ამას და ხალხი ავტორიტეტი შემეკვნენ, ხე როგორცა დღეს აკეთებს ეს ხელისუფლება. ხო ხედა მე ტექნოლოგიები ვიცი, ხელისუფლება პატიოსანი უნდა იყო ამ ხალხთან და მე რო ეს ვიცი ამას და მაშინ ვებძოდი ამ როგორ გავაკეთებ. და მე ვთხარი იმას რომ ჯერ ერთი ეს რა უბედურება არის მეთქი. მე გააგზელეს ეს საუბარი 5-6 სხვადასხვა პიროვნება. მე საუბრა და მითხრა ყველაფერს ფული იქნება, ეს იქნება, ის იქნება, ეს გააკეთე. მე ამგზით არ წავედი. არ წავედი, იმიტომ რომ მე ვიცი ძალიან კარგად. ეს შევარდნაძემ არ იცოდა იმდენად ეს ტექნოლოგიები, როგორც იცის ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილი დღეს ვერ გაიგებ თქვენ ოპოზიციაში, ვინა მისი ვინა არ არის. შეიძლება კაცი ძალიან ბევრი დიდი მილიონები მიღებული აქვს და ოპოზიციონერებს აგერდა რაღაცა და ასე შემდგომ და მოიყვანს ხელისუფლების სათავეში მოიყვანს და მისი იქნება. აქ უნდა იყოს ჯანსაღი ძალა რეალურად. ხალხია ყველას ჯანსაღი ძალა. სხვა გამოსავალი ამ ქვეყანას არ აქვს. მე ამას იმიტომ ამბობ, ადვილი არ არის ჩემთვის ამის თქმა, იმიტომ რომ უამრავ რამეს მე ხარ გამოდივარ და არ ვლაპარაკო ბევრი ვიდ. რას მიწვლიან, როგორ მიწვლიან რაღაცა. დავრჩები ცოცხალი, დავრჩები. არ დავრჩები ცოცხალი ეს ნათქვამი, დარჩება და გაითვალისწინეთ. დაიხოცა ბატონო თემურ უკვე ადრე შეუნაძის დროს არ იყო ესეთი ტექნიკა, განვითარება, უფრო სხვა სიტუაცია დღეს და უფრო დახვეწილად მუშაობენ, უფრო ალბათ იმენ დახვეწილად რომ ჩვენ გვიან ხვდებით ხოლმე, მაგრამ საქმე რა შეიძლება ბატონო თემურ, რას დრო გადის უფრო მეტად ხვდები რომ რატო იყო ჩვენ კოალიციაზე ამდენი დარტყმა? რა თქმა უნდა არც თქვენი პარტია და არც ჩემი პარტია და არც პირა და თქვენ არც მე არასოდეს ფინანსდებოდით უცხოეთიდან, ვერ გქონდა ცალაპარაკო, ვერ გქონდა ნომის პარტია და უმიუნდათ და ასე შემდეგ და ბერბერს საძაღლები, ეს გათვლილი იყო სწორედ ისეთი ხალხი და ესეთი პარტიები გავიდნენ, ვიზაც ცალაპარაკო მეტია. აი ეს არის ყველაზე როეთქვა ცუდი სიტუაცია და დღეს
ბევრი გამოდის და საპატრიარქოს რომ მოუწოდებს, რომ იყავით, ხარეთ, გამოდით, თქვით თქვენი აზრი და აფიქსირეთ და რა ხდება ეს რიტუალების ჩატარება, რომ ჩასასვენებელი მიიტანეს პარლამენტის შენობას და ნაძვის ხესთან, სადაც ბავშვები უნდა მივიდნენ ახალწელს თქვათ რაღაცა და რიტუალი და იესოს ეს არის რა ვქვი გაკეთებული კატასტროფა, ვინც ეს გააკეთა. მე ეჭვმეპარება რომ ეჭვმეპარება რომ 80% ვინც იქ დგას იმას ამას იზიარებს და მხარს უჭერს, მაგრამ ეს მე რაღაც ეჭვმეპარება რომ ეს არ არის მომიტინგეების მიერ გაკეთებული. არა, არა, აქ მე მგონი რაღაც ორგანიზირებულად მუშაობენ, რაღაც სატანისტური მიმართულებაა თუ რა არის, მე ეს არ ვიცი, მაგრამ ესეთი რაღაცის გაკეთება აი ჩემთვის და ჩემი კოალიციისთვის მიუღებელია და რა არის ეს, რომ ჩასასვენებელი მიგავთ ნაძვის ხესთან საახალწლო. ეს არის საჩუქარი ხელისუფლებისთვის, ხო? გასაგებია, ნუ ეხა შეიძლება პროტესტის გამოხატვა, ხო, ისე გამოხატვა, მაგრამ ეს რომელიც ბავშვები უნდა მივიდნენ, ხო, ნაძვის ხესთან და იქ ხო, მაგრამ ეხლა აი ეხლა მინდა საკალ გამოსახული ბატონ ვარხას გულაშვილს მინდა გავახსენო ეხლა, ნუ გარკვეულწილად რაღაც მხარედ ვიქეცით ყველანი, მაგრამ მე შევინარჩუნებ, რომ არავის მხარი არ ვიყო. ჩვენ როდესაც მოძრაობა დაიწყეთ სააკაშვილის წინააღმდეგ, ეს პერიოდი რომ იყო, მაშინ ის სიგუა რომ მე ის გახდა კომიტეტის რაღაც რო გახდა იმის დროს, ბიზინეს დროს რო გახდა, მე სააკაშვილთან წავიდა და რაღაც იყო სიგუა. ეს პიროვნება ერთ დღეს მოიტანა ეს კუბო. და სააკაშვილი ამ იმაში რა. ჩვენებმა რა, ჩვენ ინდაურები გადაუყარეს სახში, ეზოებში. მინისტრებს და ვიღაც ვიღაცებს ეხლა უკვირთ და ეხლა ლაპარაკობენ იმას, რომ ვითომ მაშინ არ იყო რა, რა ჩვენ მე რო ვნახე ეს, მე ვნახე რა უბედურებაა ეს. ესე იგი აი კუბო და მე მახსოვს, რომ როგორ დააწვეს, როგორ აშვებდნენ ფიტულებს, როწვავდნენ ამას აკეთებდნენ. ეს არის დანერგილი მოქალაქეთა კავშირმა გააკეთა პირველმა, დაიწყო მოქალაქეთა კავშირმა კი არა ის, ესე იგი სააკაშვილი რომ და ეს გუნ მოქალაქეთა კავშირის ახალგაზრდულმა გუნმა რომ დაიწყო შევარნაძის წინააღმდე ბრძოლებით, რა გონია რომ შუქი რომ იყო გამორთეს შუქი და ვითომ საბურავები მოიტანეს ამ იმაზე, ხო ყველაფერი ჩაწყობილი იყო ამერიკელებთან, სხვებთან შეთანხმებული იყო იმაზე რომ შუქი არ არის და გამოიყვანოთ ხალხი. აი მარტივ რამეს ვამბობ, დღემდე ხალხს გონია რომ შუქი არ იყო ქვეყანაში, არ გაზრდილი არაფერი, შუქი არის დღეს. რატო არის? მაშინ ამას არაძლებდნენ სპეციალურად და ამისი ერთ-ერთი ძალიან ძლიერი პიროვნება ვარცხესის გენერალური დირექტორი მოვიდა ჩემთან შვაღამეზე და მეუბნება, ჩვენ წყალსო მაქცევიებენო და შუქს არაზდიმენ ხოლმე, რას ლაპარაკობ მე თქვენ? წავედით, მივედით, ამშალო უნიკალური პიროვნება იყო. მივედით, ამ მარტო წყალს უშვებენ. მეორე დღეს გამოვედი და რა შვებით მე თქვენ, ეუნები? და მე ის აღარ გააკეთეს, მაგრამ ესე იგი რეალურად მოსახლეობას შუს არაზდებდნენ. მე რომ მივედი და ჩავთე შუქი, აი ამის გამო იყო პროტესტი. დღემდე ხალხს გონია რომ უშუქობა, უშუქობა იყო ძალით. პენსიების დარიგება რო ხდებოდა, ხდებოდა ძალით. ყველაფერი ხდებოდა ძალით. შევარდაძე იყო სუსტი, იმიტომ რომ მისი ხალხი აკეთებდა და უკეთებდა მას ამას. მე ვეუბნებოდი მაშინ შევარდაძეს, იპრეზიდენტე თქო. ვერი პრეზიდენტა შევარდაძემ და მიიღო პასუხი. მე მაშინ უთხარი, კალში ხარ. აი ჯადოსნური ეს კალი, შენ აი კორუმპირებული ხალხი ეს, აი ამ თქვენი პარტიის იმაში. აი ასეთი ვერ კალში არის ბიძინევანიშვილი დღეს თავისი პარტიის და თავისი აი კორუმპირებული ძალების. საფრანგეთში მილიონერი თუ ხარ მარჩელებში ვერ მონაწილეობ, ჩვენთან პარლამენტში ვერ შეხვალ თუ მილიონერი არ ხარ, ნუ გადაბრუნებულია ყველაფერი, ხო? ეს არის სწორედ ძალიან დიდი უბედურება საქართველოში. საერთოდ აზროვნების კრიზისია საქართველოში. როდესაც გონების მიერი ძალა არ არსებობს, იწლება უკვე ძალისმიერი ძალით და ეს დღევანდელი სიტუაცია არის უკვე ძალისმიერი ძალა, რომელსაც უნდა შეცვალოს სწორედ აზროვნული განვითარება ხალხისა და მოსახლეობის. სწორედ ეს არის ამაზეა ყველაფერი დამოკიდებული, რომ რასაც მეცნიერთა კონგრესი სთავაზობს, რომ ძალისმიერი შეცვალოთ გონებისმიერი აზროვნები და სწორედ ამ აზროვნებით მოხდეს სწორედ საქართველოში სტაბილიზაცია. აი ეს არის სწორედ ეს მიმართულება, რასაც მეცნიერთა კონგრესი გთავაზობთ. ეხლა თქვენ გადაწყვეტთ, გაწყობთ თუ არ გაწყობთ ხელისუფლებამ და იმ ოპოზიციამ, თუ არ გაწყობთ, უნდა გამოიწვიოთ თქვენი სახეს. სწორედ მეცნიერთა კონგრესი ამბობს, რომ მე ჩავგები შუაში, მე გავაკეთებ სტაბილურობას, მე მოგცემთ სწორედ იმ პროგრამას და იმ მიმართულებას, რითიც შეიძლება გამოვიდეთ სწორედ აი ამ კრიზისიდან. სწორედ აი ესე, რომ არავინ არ მოხდეს როგორ დაზარალებული და არავის ავტორიტეტი და სახელიაც შეინახოს. სწორედ ილიასეულის სიბრძნე არის, ხო, ბატონო თემო? ბედნიერი მორიგება, ერთმანეთის შეუღალავად და
დაუმორჩილებ. ეს გიწერია ჩვენ. სწორედ რასაც მე მეცნიერთა კონგრესი სწორედ აი ეს არ დახდილი მე სწორედ სათქმელად რომ ისე იქნება რომ არ შეიძლება არც ხელისუფლება არც ოპოზიცია და არც ის მომიტინგეები ის ხალხი რომელიც ანთებულია სწორედ საქართველოს სიყვარულით განან და გამოსული არიან გარეთ და რომ უნდა თუ შეიცვალოს სიტუაცია და იყოს დიდა სახელმწიფოში ცხოვრობ ღარიბად ეს არის დამღუპელი ჩვენი ყველაფერი გვაქვს ოქროცა გვაქვს საწვავიცა გვაქვს წყალი გვაქვს როგორ შეიძლება ბიზნესმენს წყალში ცხანარი გადაახდევინო ცხანას რო გადაიხდის ეს წყალში ხო ავტორს პროდუქცია მატულობს ხო მისი გამოშვებული პროდუქცია მატულობს და ხდება დიდი პრობლემები წარმოა რა ხდება საქართველოში ჩვენ წყალზე როცა ესეთ სიტუაცია თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა როცა საქართველოსი სიყვაზე ჩვენი ლიკანი და ბორჯომი ლარიოს დაათიღეს 1 ლიტრა და როცა 1 დოლარი ღირს 20 ლიტრა საწვავი თვათ იგივე ემირატებში ხო აი ეს როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა კატასტროფა აი წყალი როგორ შეიძლება საქართველოსი წყალს ესეთი ფასი ქონდეს ხო ეს არის ბიზნესმენების ხელისშეწყობა ბიზნესმენების ხელისშეწყობა კი არა ბიზნესმენების გაღატაკებაა და უარესობაა რომ გაძვირდეს პროდუქცია. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ადამიანი მაღაზიაში შედიხარ, დატოვებ ფულზე, გამოდიხარ და სახლში მივდივარ და ვეუბნები, რა ვიყიდეთ? აი რა უნდა ვჭამოთ დღეს, ხომ რა უნდა გავაკეთოთ და არ ჩანს ეს არაფერი. და ყველანაირად ხდება ფული სამოგვაჭრა, ხო? მანქანას გააჩერებ და ეს ხელისუფლება რომ მოდიოდა, რომ ამ გეუბნებოდა ადგილებიც იქნება მანქანის გასაჩერებელი, გავაჩერებ იქნება ეს სპეციალური ადგილები სადაც და დღეს გააჩერებ მანქანას მე თვითონ ჩერტავზე მაგ გამოსული ბატონოთემურ აგი რომ მოვდივარ ტელევიზიაში ყოველ გაჭა აღარც SMS-იც აღარ აგზავნიან არც საპატრულო როცა უნდა საპატრულოც მიგზავნიდა SMS ყველა მიგზავნიდა SMS რომ თქვა რაღაცა დავარქვი და გადავიხადო დღეს მოდის რა მომდის პირდაპირ საახსულებო ჯარიმები რომ გიხატაგებ სანგარიშებს და ყველაფერს და 180 ლარი 180 ლარი 180 ლარი მოკლედ თან ერთმანეთის მიყურ წლის ბოლოა ეთქობა და ფული სამოკაჩო უნდა ხალხისგან ფული ამოიღო ამას მარტო მეკია რომ მოსახლეობის 70-80% ვისაც მე ვიწყობდა შეფასება ქვეყანაში ჯარიმების წილი ბიუჯეტში იმდენი არ არის როგორც თბილისის ბიუჯეტში და საქართველოს ბიუჯეტშია საერთოდ ან ხალხის ჯიბიდან ამოღებული ფული და ჯარიმი ეს არის რომ ხალხი კიდე როგორ წლის ბოლოა თანხები ამოკაჭონ ესე იგი ამ თვის დასაწყისიდან არ ვიცი ბატონო თემური მოკლედ რა გააკეთეს როგორ რა გააკეთონ და ვისგან რა მოკაჭონ მე მგონი სპეციალურად აკეთებენ ესეთი კრიზისურ მდგომარეობაში დღეს კრიზისურ მდგომარეობაშია საქართველო გამოდიხართ უმრავლესობა რომელიც პარლამენტში ზიხარ და ეუბნები ხალხს კიდე სიგარეტს 20 თეთრი უნდა მოუმატო ამას უნდა მოუმატო გადასახადი იმას უნდა მოუმატო გადასახადი და ჩამოგვიტვალეს გადასახადები კიდე როგორ დაგვაგშოთ კიდე ხო და ეს მე მგონი ხელოვნურად აკვირდით თქვენ ამ კრიზისს. ნუ კიდე უფრო მეტად მეტი კრიზისი მოხდეს და მეტად იყვნენ ხალხი გამწარებულები, ხო? ეს ხელოვნური კრიზისია. მე ასე მგონია, რომ ხელოვნურად ხდება ეს ყველაფერი. როგორც გვარამია უნდა გახადონ ლიდერი ამ ოპოზიციის. ახადა და იმიტომ რომ მოუღებს ყოველთვის და აი გახარია და გახარია კი არა ეს რაღაც. თავის დირექტორი რო იყო. ნეკა გვარამია უგახადოს გვარამია გამოვა ციხიდან და მე არ ვიყავით ორი ამ არ მივცემდი არჩევის უფლებასო მაგრამ და გვარამიას ხდიან უკვე ლიდერად და ლიდერად წარმოუსახავენ ამ ხალხს და თქვენ ქართულ ოცნებას სწორედ თქვენი მოყვანილი იყო გახარია ზურაბეშვილიც მარგოლაშვილიც და ყველა და თქვენ გავთ აკეთ ქართულ ხალხთან ბოდიში მოსახდელი რომ გვამოთ ესე ნაძერელები არიან ეს ყველა ეს სამივე თქვენი დანიშნული თან ესე თანამდებობებზე დანიშნული ხალხი რომელიც თქვენ წინააღმდეგ გამოდის ხო ესენი ეს ხალხი ვინ შექმნა ლიდერად ეს პიროვნებები ვინ მოიყვანა ხელისუფლებ ქართული ხალხი მაგათ არც ერთ ხმას არ მისცემდა და არაერჩევდა და გახარია გამოდის ეს თვალთხარია და ლაპარაკობს რატომ არცებს პასუხს რომ მაშინ ვინ გასაბრძანება როცა მან ხალხს თვალები დათხარა და დღეს ის გამოდის და მორალურ მორალზე გველაპარაკება და რაღაცაზე გველაპარაკება ესე იგი ისეთი პარტიები მოიყვანა ქართულმა ოცნებამ პარლამენტში ოპოზიციონერად რომ არ ეთქმით ხალხთან სალაპარაკო არა იჯდა გუში გახარია ერთ ტელევიზიაში გრიგოლიასთან
პირველში და კითხე გრიგოლია ვერტი არ დაუსვამ მაშინ ვინ გასაბძანებდა როცა თქვენ გამოიყენეთ ის ძალა და ხალხს თვალები დათხარეთ მე ამ ქართულოს უნებას კი არ ვიცავ მაგრამ არც ეს არ არის ეს ოპოზიცია არ არის ბატონო თემო რეგულია რეგულია თქვენ დონახავთ რამდენი აქვს ხელფასი ხელფასი რამდენი აქვს წამყვანებს და ტელევიზიებში რა მე მე მიხვდებით იმას რომ ისე მსახურებიან ისინი ისინი ქართულ ხალხს არ ემსახურებიან ბედნიერება იქნებოდა საქართველოსთვის ტელევიზიები რომლებიც ქართულ ხალხს ემსახურებიან ხოდა ესეთ ერთადერთი ტელევიზია ქართული ტივი რომელიც ნამდვილად ქართულ საქმეს აკეთებს და ჯარიმაო ქართული კინო სატოუშებო ჯარიმაა გადასახდელიო ნუ აგზალეს და ეხლა საშუალება ჩვენ არ აგვაქვს რომ ვიყიდოთ ესენი და ვეღარ გადის ფილმებიო ხო როგორ ზამბობენ ხო არა ვინ ეხმარება ჩვენ ვდებთ ყველანი ხო ესერთა კონგრესის წარმომადგენლები ვდებთ რაღაც რაღაცებს რაღაც იმას რომ აი თქვა რაღაც და ესე იგი კაპიკებზია ლაპარაკი 4-5000 ლარი ვერ იკრიბება ყველა საშუალებით გარედან ვინც გიგზავნის და ეგეთ 4-5000 ლარი ვერ იკრიბება და ისინი 2 მილიონ დოლარს 3 მილიონ დოლარს ხარჯავს თვეში პირველი არხი 5000 ლარზე მუშაობს ტელევიზია ქართული ტივი და ამ ფულს კრიბავენ მეცნიერები და ნუ აი ეს ვისაც შეუძლია და ეხლა 20 რიცხვში არის დღე რომ თქვა გამოაქვეყნეს რომ მოგვეხმარეთ 10 ლარით მაინც დადეთ ეხლა 11-12000 მაკაცმა გამოხადა დამოკიდებულება კარგი და 10 ლარი რო დადონ არა პირველ ნომერ ტელევიზია იქნება და ბიზინამაი ჟურის გადარჩება და ყველა და გომი არ იქნება ქვეყანაში არაფერი იყო ყველა ტელევიზია ხელს უწყობს იმას რომ აი გომი მოხდეს ხო და ეს ტელევიზიები არის ბატონო თემო ყველა პარტიული ტელევიზია თავის პარტიული და ეს ტელევიზია რომელიც არის ნამდვილად ქართული, სწორედ ესეთი არ უნდა. ქართული არ უნდა, თორე აბა გავუშვით თურქული სერიალები რომ გადაგიხადოთ, ყველა ტელევიზიაზე გადაართავდა მეტის ეს თურქული სერიალები თუ ხალხს აბრუებენ, წის ულაყებენ და ნუ სხვაზე არაოთ. ესე იგი, ყველგან არის ესეთი რაღაცა გადასცემდა სახელმწიფო ტელევიზია ხო ხელისუფლების ქებადიდებაშია იქით გადართავ ოპოზიციის ქებადიდება არის და არავინ ნეიტრალური ტელევიზია ბაზდეს ადამიანმა და რომელმაც უყუროს და რაღაც აზრი გამოიტანოს რა ხდება როგორ ხდება და ანალიზი დადოს ვიღაცა ხო არ არის ამიტომ არის ერთადერთი გზა მხოლოდ და მხოლოდ მეცნიერებაში მეცნიერთა კონგრესი სწორედ იმას გეუბნებათ რომ ჩვენ ვართ ის ძალა რითიც ჩვენ შეგვიძლია სწორედ გეზი მოგცეთ საქართველოს და რომელიც შეგვიძლია დავაწყოთ სიტუაცია პოლიტიკურათაც ეკონომიკურათაც წინსვლა იყოს და ყველაფერი. აი სწორედ მეცნიერთა და მეცნიერთა კონგრესი რა ამბობს ახლა მე გავეცანი მაგით გამოსვლას ბევრ საკითხებს და ბოლოს ესეთი წინადადება უწერია და ძალიან საინტერესოა. ჩვენ ეს წინადადებები გამოგვაქვს საერთო სახალხო განხილვისათვის და ვიღებთ გადაწყვეტილებას ჩავდგეთ დაპირისპირებულ ხარებს შორის, თუმცა კარგად ვაცნობიერებთ, რომ ეს პროცესი მარტივი არ იქნება. დიდი წინააღმდეგობების გაგვიწევენ, როეთქა როგორც ხელისუფლება, ასევე ოპოზიციიდან, მაგრამ ჩვენ ამისთვის მზად ვართო. სწორედ ეს არის, რომ ისინი მზად არიან იმ წინააღმდეგობები, რაც შეხვდება და ეს ხალხი სწორედ დღეს რომ არიან, ეს უნდა გამოიყენოს ხელისუფლებამაც, ოპოზიციამაც, რომ ვიღაცას ხო უნდა ენდობოდეთ, ხო? ვიღაცასთან ხო უნდა გონდეთ. მაგრამ აქ ერთი მომენტი ახლა, რო თქვენ ცოტა გაქვთ, აქ ერთი მომენტია და რამდენიმე ეს მინდა, ერთი მომენტია, რომ არც ხელისუფლებას ამბობს ახლა აწყობს ამის დაწყნარება, იმიტომ რომ პრაქტიკულად თუ ის მიზანი აქვს რომ რომელიმე ჯარი შემოვიდეს ქვეყანაში, ძალიან მზაკრული რამეა. თუ ვიღაცას უმტკიცებენ რაღაცას კიდე, ეს ძალიან მზაკრული რამეა. ხელი ოპოზიციას არ აწყობს ამის ისა, იმიტომ რომ ფული მოდის და მოდის და ეს არავის არ ხმარდება, ძალიან ბევრი ვინმე დიდრდება. ასე რომ არც ერთ მხარეს და არც მეორეს ის არ აწყობს რაზე ჭრისთვისაც ჩვენ დგამთ ამ ნაბიჯს. ამიტომ ჩვენთვის ეს ძალიან ძნელი და ძალიან რთულია. ეხლა რაც შეეხება დოკუმენტი, რომელიც დევს, აი სადაც თქვენ წაიკითხეთ, იმ დოკუმენტს აწერია მესტერთა კონგრესის დოკუმენტს. ვეძებოთ, ვებძოლოთ მიზეზებს და არა შედეგებს. შედეგია ქუჩაში რაც ხდება, მიზეზი სხვა რამეა. და მეორე, პრობლემა ვაქციოთ განვითარების შესაძლებლობად. ესაა ჩვენი პროგრამული დოკუმენტი, რომელიც დევს საიტებზე, რომელიც წერია, ხელისუფლება მომიტინგებსა და მიტინგებს კი არ უნდა ებძოდეს. არამედ ისე უნდა მუშაობდეს, რომ ხალხი ქუჩაში არ გამოდიოდეს. დღეს არც მტყუარ მართალის გარჩევის და არც აგარისტორების და დაპირისპირების დრო არ არის. დღეს ერთობით საქართველოსთვის ბოლის დროა. კაცობრიობის ისტორია ადასტურებს, რომ დაპირისპირება სუსტების მოგონილია, რომ ძლიერები თანამშრომლობენ. პარადოქსია, დამოუკიდებლობის აღდგომის შემდგომ ყველა ხელისუფლება საუბრობდა, რომ მუშაობდა წარმატებულად. ხალხის უდიდესი ნაწილი უმძიმეს გაჭირებაშია.
დატოვა ამ ტოვებს ქვეყანას და გადარჩენის ძიებაში. კი არა, ყველა კარგად უმუშაობდით, ბჭომ მდიდარი მდიდრდება, ღარიბი ღარიბდება, ქვეყანა იცლება, უცხოელები შემოდიან. თქვენ კარგად როგორ უმუშაობდით მაშინ? ეს არის უნიკალური დოკუმენტი, რომელშიც არის კონკრეტული წინადადებები. ჩვენ ამას ახლა ვცდილობთ და გავაგრძელებთ ჩვენს მუშაობას კონკრეტული წინადადებების და ამაში არის მიმართვა, მიმართვა ხელისუფლებას, მიმართვა ესე იგი გურსპელ ვინც გურსპელად გამოხატავს პროტესტს ქუჩაში, თან ჩხილებში გვიწერა მათთან, ვინც ცდილობს სიტუაციის ბოროტად გამოყენებას, საუბარი საერთოდ არ გვაქვს ჩვენ. შემდგომ მიმართვა არის პოლიტიკური პარტიებისადმი და განსაკუთრებით ბარიერი გადანახული პარტიებისადმი, მიმართვა არის საქართველოს საერთაშორისო პარტნიორების და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებისადმი, მიმართვა არის საინფორმაციო საშუალებებისადმი, პოზიცია არის პირველ არხთან დაკავშირებით და მიმართვა არის ავტორიტეტებთან დაკავშირებით. მე მაინც ამას წავიკითხავ დრო, რადგან არ არის ბევრი, აი ნახეთ, მიუმართავ სახალხო ავტორიტეტებს, რომელ სფეროსაც არ უნდა წარმოადგენდნენ ისინი, კულტურას, ხელოვნებას, მეცნიერებას, განათლებას, მედიცინას, ბიზნეს, სპორტს და ნებისმიერს. ნუ ვიქეცით მხარე, ვიქცევით მხარეთ. ერთის მხარდაჭერა და მეორეს განსჯა ანტიქართულია, აძლიერებს დაპირისპირებას, სამოქალაქო დაპირისპირების გზაა. ყველა სფეროში არიან გამორჩეული ავტორიტეტები, ღვთისწყალობით შემოგჩნდნენ ჯერ კიდევ ზნეობრივი ავტორიტეტები, რომელთა პოზიცია შეიძლება გადამწყვეტი აღმოჩნდეს, რომ დასრულდეს დაპირისპირება, მოხერხდეს თანამშრომლობა, წერტილი დაესვას პრიმიტიულ პოლიტიკურ აზროვნებას და დაიწყოს მეცნიერების ერა. ფურისუბლების ქვეყნიდან ვიქცეთ ნიჭი ძალაუფლების ქვეყნად. ამ ხალხს ეკისრება ამ ფუნქციის შესრულება და ამაზე უარის თქმა არც მომავალი და არც დღევანდელობა არ გვაპატიებს. და ბოლოს, ყველა მხარე უნდა ვეცადოთ ნებათან ხელვა ჩავაცხროთ და ნორმალურ ვითარებაში პოლიტიკური კომპრომისების გზით, კომპრომისების ნაწილში კი ხელისუფლება უნდა გამოიჩინოს ინიციატივა, შევძლოთ საქართველო დაბრუნდეს ბუნებრივი განვითარების სასურველ ვექტორს. აი ეს არის თქვათ ის, ჩვენ ახლა როგორც ვთქვით, დღეს ხვალ უმუშაობთ იმაზე, რომ როგორმე ვიპოვოთ აუდიტორია, სადაც შევიკრიბებით, საბოლოო დოკუმენტი მივიღოთ, შეიძლება რომ ხვალ რაღაც ბრიფინგი ჩავატაროთ, ზეგ აუცილებლად საღამოს უნდა სადმე შევიკრიბოთ, თუ აუდიტორიას ვერ მოვახერხებთ, მაშინ რუსთაველის ზეგთან ან მეცნიერებათა აკადემიის წინ ან იგივე კინოსახლთან უნდა შევიკრიბოთ, რამდენიც ვიქნებით, გვექნება შესაბამისი წარწერა, რომ ეს არის მეცნიერთა კონგრესი, შევალთ ხალხში, თუ მოვასწრებთ მანამდე დაბეჭდვას და დაბეჭდვის საშუალება გვექნება, ესე იგი რეალურად მაშინ გამოვიტანთ იმას და დავარიგებთ ხალხში. დღეს სიცოცხლის ფასად დგომის დროა, ვისაც ამის გაკეთება შეუძლია. ყველა მიცა დღეს საშუალება, ნებისმიერ პიროვნებას მიცა საშუალება, რომ მოიქცეს ზნეობრივად. უზნეობა დღეს იქცე მხარეთ, თუნდაც ოცნების წევრი რო ხარ და ტაშს უკრავ ოცნებას, ესეც უზნეობაა. რომ ხარ ამ ოპოზიციურ პარტიების წევრი და უკრავ ტაშს, მათ ესეც უზნეობაა. დღეს ქვეყნის გადარჩენა არის სისხლის ღვრისგან და ქვეყანა უნდა დავიხსნათ სისხლის გაშრობისგან, ადამიანები უნდა დავიხსნათ სისხლის გაშრობისგან. 20-25 წელია სისხლის გაშრობის პერიოდია და მივადეკით სისხლის ღვრას. ამით აქებს ძალიან ბევრი, რომ აი ხო ხედა მშვიდობაო, მშვიდობა კი არ არის, გაშრა ხალხში, სისხლი გაშრა, უბედურებაა ეს. ამიტომ არც უნდა დაიღვაროს სისხლი და არც უნდა გაშრეს. ამისთვის ვარსებობთ ქვეყანაზე ადამიანები და როდესაც ამას გრძნობ, მაშინ ხარ ადამიანი და თუ ეხლა შეყუჟული ხარ და ხმას არ იღებ, არ მონაწილეობ ამ პროცესში, ეს უკვე უნდა ჩათვალო, რომ ბოლშევიზმია შენში და ბოლშევიკია შენში, რომელთაც ან ერთ მხარეს უჭერ მხარს, ან მეორე მხარეს. რომელიმე მხარის დაჭერა დღეს ნიშნავს იმას, რომ ავადმყოფური აზროვნებაა უკვე. მე არ ვისურვებდი იმას, რომ ჩემს ოჯახში, ჩემს ირგვლივ, ჩემს მეზობლებში, სადმე ყველგან, სადაც კი არ რომელიმე მხარის, დღეს ქვეყნის გადარჩენაა საჭირო. ქვეყნის გადარჩენა რომელიმე მხარის მხარდაჭერით არ წყდება. და ვინც ხელისუფლებას უჭერთ მხარს, ეს ხალხი ქუჩაში გამოიყვანა ხელისუფლებამ. რაღაც მიზანი აქვს მას. ამ ხალხი ამ არავითარი აუცილებლობა არ იყო, ესე იგი ეთქვა ის, რამაც ეს ხალხი ქუჩაში გამოიყვანა. რატომ თქვა? ამის უკან რა იმალება? ამას შინაგანად რო გძნობ, არ მინდა ხმამაღლა ბევრი რამ თქვა, მაგრამ დრო გვაჩვენებ, ჩვენი ამოცანა არის, რომ შევებრძოლოთ ყველაფერ ამას და არ გავამარჯვებინოთ გარე ძალებს. ორივე მხარეს გარე ძალა, ხელისუფლებასაც გარე ძალა მართავს და ოპოზიციას, მე ვლაპარაკობ, ესე იგი გადაცილებული ვინც არიან, აი ზღვარი ვინც გადალახეს და პარლამენტის წევრები და იმ პარტიებს უცხოეთი მართავს.
უნდა იყოს ძალა, რომელსაც არავინ არ მართავს, იქ 80% არის, რომელსაც არავინ არ მართავს და მეცნიერთა კონგრესმა შეინარჩუნა სწორედ ის, რომ არავინ მხარე დაიქცა. ეს არის ბედნიერება. ჩვენი შეერთება იმ ხალხთან, ვინც არ იმართება გარედან და ჩვენი იმ ხალხის, ვინც დგას იქ და არ იმართება გარედან და მეცნიერთა კონგრესის შეერთება და ასეთი ბევრი გამოშტება ადამიანი ვინც შემოგვიერთება, ამ ხალხის გასულა ხალხში ეს ნიშნავს ხალხის გადარჩენას, ქვეყნის გადარჩენას, რომ ქვეყანაში არც სიცხლე არ დაიგრება, არც სიცხლე არ გაშრება და ვიცხოვრებ ბედნიერებით სავსე ქვეყანაში. ესაა ჩვენი პოზიცია. ნამდვილად სწორედ ხელისუფლება და პარლამენტი არის ხალხის მიერ დაქირავებული და უნდა შეასრულოს ხალხის დაკვეთა. ასევე ოპოზიციამაც გაითვალისწინოს, რომ ხალხის მიერ არიან ისინი არჩეული, ხალხი იხდის თანხას და სწორედ ეს გაითვალისწინეთ. მე კიდევ დავამთავრებ დღევანდელ გადაცემას ესეთ ილიას ისევ სიმძნით, ბედნიერი მორიგება ერთმანეთს შეუბღალავოთ და დაუმორჩილებლად. ეს გაითვალისწინეთ ოპოზიციამაც, ხელისუფლებამაც, რომ ის ხალხი ვის დგა იქ, სწორედ ისე მოხდეს, რომ არც ხალხის ინტერესები შეიბღალოს, არც ოპოზიციის და არც ხელისუფლების. მალო ყურადღებისათვის კარგ ზანდებოდეთ.